Мама Цесана, жена Лика, дочка Нина. Я воспринимаю сегодняшнее событие как вселенскую трагедию. Я не вижу логики в том, что произошло. Молодой человек, коммуникабельный, открытый, доброжелательный, дружелюбный, с чувством юмора, шел по жизни, и вдруг прервалась его линия судьбы. Мы здесь все по велению сердца. Мы все любили этого очаровательного, обаятельного человека. Мы сегодня соболезнуем семье, друзьям. Вся семья УЕФА сегодня чтит память нашего дорогого друга Давыда. Скорбят наши сердца, сердце наполняется кровью. Я не знаю, сумеют ли быстро зарасти рубцы на наших сердцах, но всегда светлая память о нашем друге будет в наших сердцах. Чаду дзаня дзмелия, а то за царство себе самого, арчу чисима легитрат, литвану гэшу титолит кентагани, бисе уджахи, тавит викуалбат, иси шуяти гамунак лиси, პიროვნებებსა, რომელსაც შეუძლიათ ჩუმა თუ ანგაროთ დიდი საქმე აკეთოს. არაფერი არ არის დაფარულობილი, არ გამოცხადესო და დავიძე იყო ნათქვამი. ოღონ ამ შემთხვევაში, ის შემთხვევაში ამაში გულისხმობენ ცუდ საქმეს, რომელიც გამოცხადება და ამ შემთხვევაში არ მხოლოდ სიკეთეზე საუბარი. რაცლები გავა კიდე ბევრს გავიგებ თუ რამდენი სიკეთეს აკეთებ და უანგაროთ. ეს შეშუათი ადამიანი იყო, რომელსაც შეეულო ყველა ტკივილი. დაიუწყებინა, მას წერი არ ყავდა. ის იყო ყოველთვის მოკეთე გულით და ყოველთვის სიკეთით მიუზრდა. ის იყო ცოცხალი მაგალითი ქრისტიანობისა. ძალიან მიწის ამის თქმა და ძნელია სიტყვების მოძებნა ალბათ. დღეს როდათოზე რამე ისეთი განსაკუთრებული სიტყვები უნდა თქვა, მაგრამ ალბათ ძალიან ძნელი მოსაძებნი იქნება ეს სიტყვები ხა ჩემთვის პირველ რიგში რა თქმა უნდა მინდა რომ ის ოჯახს მიუსამძიმრო. კარგი მეგობარი დავკარგეთ. რაც თავარია და რაც ყველაზე უდასაწყვეტია ჩვენთვის საფეხბურთო სამყაროსთვის ძალიან მნიშვნელოვანი კაცი რომელიც ძალიან ბევრს იკეთებს და ძალიან დიდ ენერგიით შრომობდა ქართული ფეხბურთისათვის ის ყველა ძალიან დაგვაკლდება და თო პირველ რიგში ალბათ ოჯახს მინდა მიუსამძიმრო ეს მძიმე დანაკარგი მაგრამ არა მარტო ოჯახმა მეგონი თემა ქვეყანამ დაკარგა ესეთი ძალიან კეთილი, კარგი ადამიანი როგორც პიროვნება და ძალიან სერიოზული პროფესიონალი თავის საქმეში, ძალიან ბევრს იკეთებს აკეთებდა ქართული ფეხბურთისთვის, სადაც მოღვაწეობდა